კონკრეტულ რეკომენდაციებზე იქნება ვისაუბროთ, მე ვიციოთ თქვენ ბევრი იმუშავეთ ამ თემაზე. თქვენი რეკომენდაციები. Რა რეგულაციებია საჭირო ჩასართავად და როგორ უნდა დაჩქარდეს ეს პროცესი? მოგესალმებით, სანამ ალბათ გადავალთ რეკომენდაციებზე, არ შემიძლია რამდენიმე საკითხს არ გამოვეხმაურო, რაც გამოიკვეთა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ სახელმწიფო რაღაც პერიოდის მანძილზე სხვადასხვა მხარების მონაწილეობით ამ პროცესს მართავდა, ხომ? ეს იყო შეთანხმება, პროცესი, რომელსაც უნდა მოეტანა შედეგად რაღაცა ტიპის რეფორმა. და ყველასთან მოლოდინი არსებობდა ყველას საზოგადოებაში, იმასთან მიმართებაში, რომ შედეგი ამ მუშაობის რეფორმის უნდა ყოფილიყო ინსპექციის შექმნა. პრინციპში დღეს არავინ არ დაობს იმაზე, მათ შორის დამსაქმებლებიც კი არ დაობენ იმაზე, რომ შრომის უსაფრთხოების პირობები არის ძალიან მძიმე საქართველოში და ისინი აღიარებენ მათ შორის საჯარო შეხვედრებზე, რომ ზადარიან რაღაც ტიპის რეგულაციებში მიიღონ მონაწილეობა, ანუ ჩაერთონ აი ამ ტიპის პროცესებში და რაღაც ტიპის შეზღუდვები საკუთარ თავზე გაიგრძელონ. მიუხედავად იმისა, რომ მოლოდინი ასეთი არსებობდა საზოგადოებაში, ჩვენ მივიღეთ არა შრომის ინსპექცია, არამედ საქართველოს მთავრობის სახელმწიფო პროგრამა. რომელიც შეიძლება იყოს საპილოტო პროგრამას. ეს არის მათ შორის საპილოტო პროგრამა, რომელიც შეიძლება იყოს კარგი ქვეყანაში, სადაც არსებობს შრომის ინსპექცია და სადაც არსებობს გარკვეული ჩავარდნები ცნობიერების ამაღლებასთან დაკავშირებით. მაგრამ ქვეყანაში, სადაც ვამბობთ, რომ გვაქვს სტატისტიკა ასეულობით გარდაცვლილი და დაშავებული ადამიანის, სადაც აქაც არიან ადამიანები, რომლებიც საუბრობენ შემთხვევებზე, როცა ისინი გარდა იმისა, რომ მათ ოჯახის წევრები გარდაიცვალნენ თუ დაშავდნენ, ვერც ერთი სახელმწიფო მეინსტრიმული სისტემა, ჯანდაცვის, სოციალური დაცვის სისტემა მათ ვერ ხედავს და ისინი არიან შიშვლად კერძო კომპანიებთან დარჩენილები და ისინი არ იღებენ არანაირ დახმარებას. დამდახმარების მიღება არის ძალიან რთული. ლინა, თუმცა ჯანდაცვის სამინისტრო ამბობს, რომ არ არსებობს რესურსი, ადამიანური რესურსი, რომელიც ამ შრომის ინსპექციას გასწევს. მოძველებულია ეს კანონები, რომელიც არსებობდა. არის თუ არა ეს არგუმენტი იმისთვის, რომ რაღაცა ვადა ამ ყველაფრის მოსამზადებლად ჭირდება ამ პროექტს? ბუნებრივია, რომ რესურსის პრობლემა იქნება სახელმწიფოში, ასევე გარკვეულწილად არსებობს მატერიალური ბაზის პრობლემა, თუმცა არსებობს მატერიალური სტანდარტი, როგორი უნდა იყოს შრომის უსაფრთხოების პირობები ქვეყანაში. საერთაშორისო სტანდარტი უნდა იყოს. მათ შორის ეროვნული სტანდარტი, როგორი უნდა როგორ უნდა იყოს მოწესრიგებული უსაფრთხოების პირობები სამუშაო ადგილებზე, ამიტომ სახელმწიფო ძალიან მარტივად შეეძლო ამაზე უფრო ადრე ეფიქრა მათ შორის და ეს რაღაც ძალიან დიდი პერიოდი, რომელიც დაჭირდა თუნდაც აი ყველაზე დაბალი სტანდარტის რეფორმის კონცეფციის შექმნას, ეს პერიოდი გამოიყენებინა და პარალელურად უკვე დაეწყო შრომის ინსპექციის შექმნა. ბუნებრივია, არსებობს სავარაუდოდ რესურსის პრობლემა, თუმცა ეს არ უნდა გახდეს არგუმენტი და სახელმწიფო მეს არ უნდა გამოიყენოს მთავარ ბაზისა თუ რაზე აფუძნებს ის რეფორმას. მაგალითად, ამ დოკუმენტში წერია, რომ პროგრამის მიზანია დაეხმაროს დამსაქმებელს იმისთვის, რომ დაიცვას და ადამიანის უფლებები. ამ პროგრამის მიზანი არ არის ადამიანების დაცვა უშუალოდ და ეს ძალიან კარგად აჩვენებს, როგორი და პოლიტიკა ამ ნაწილში. იგივე სახელმწიფო წარმომადგენლების საუბრება იმაზე, რომ გაიზიარეს ასე ვთქვათ შიშები დამსაქმებლების და ძალიან უცნაურია, როცა სახელმწიფო იზიარებს მე ასრეთ სრულად ირაციონალურ შიშს დამსაქმებლების და ის თავის რეფორმას აფუძნებს ამ შიშზე და არა ადამიანების კონკრეტულ მდგომარეობაზე და იმაზე პრინციპში, რაც წერია კანონში და ამ მოთხოვნების შესრულების მოთხოვნაზე კერძო კომპანიების მიმართ. ანუ აქ დაიკარგა ადამიანი, დაიკარგა მისი უფლებები და სახელმწიფო მთლიანად გადავიდა დამსაქმებლის ინტერესზე და თუ აქამდე სხვათა შორის სახელმწიფოს რიტორიკა იყო ის, რომ ჩვენ ვაბალანსებთ დამსაქმებელს და დასაქმებულს შორის ურთიერთობებს, ეს შედეგი, კონცეფცია, რომელიც მივიღეთ, მთლიანად არის დამსაქმებელზე ორიენტირებული და აქ არ ჩანს საერთოდ დასაქმებული. უფრო მეტიც, თუ შეიძლება დავასრულებ, იმ პირობებშიც კი, თუ ჩვენ ვიტყვით, რომ ეს კონცეფცია შეიძლება იყოს მისაღები, ამ პირობებშიც კი მას აქვს ძალიან ბევრი ხარვეზი, ის ვერ უპასუხებს იმ მიზნებსაც კი, რაც აქვს თვითონ ამ კონცეფციას და სახელმწიფო პროგრამას ჩადებული. მაგალითად, კონკრეტულად პროგრამის მიზანია შრომის უსაფრთხოების ნორმების დარღვევის პრევენცია. რა თქმა უნდა, შეუძლებელია რეკომენდაციით პრევენცია მოხდეს, როცა კანონში წერია, რომ უსაფრთხოების სტანდარტები უნდა დაიცვას კომპანიამ და ეს არ სრულდება. მაგალითად, ერთ-ერთი მიზანი არის, რომ რეკომენდაცია არც არსებობს სავალდებულო ხასიათის, ალბათ. რა თქმა უნდა, ეს არის რეკომენდაცია. ეს არის რეკომენდაცია და მას არანაირი სავალდებულო ძალა არ აქვს. მეორე, სახელმწიფო ამბობს, რომ ამ რეფორმით უნდა დაინახოს სურათი, რა მდგომარეობა არის ზოგადად საწარმოებში და თან ამბობს, რომ თანხმობის შემთხვევაში შევა ის მხოლოდ მოთხოვნის შემთხვევაში შევა ის კერძო კომპანიაში. ბუნებრივია, ის კომპანიები, რომელსაც აქვს ყველაზე მძიმე მდგომარეობა სამუშაო ადგილებზე, ისინი არასდროს სახელმწიფოს არ გაუხმობენ კარტა, არ ეტყვიან, რომ შემოდი და ნახეთ, როგორი ამ მდგომარეობა. ამიტომ სახელმწიფო ერთი წლის მერეც, როცა ეს პროგრამა დასრულდება, არ იქნება მზად, რადგან მას არ ექნება სურათი.
მე მგონია რომ სახელმწიფოს აქვს რეალურად სურათი, თუმცა ეს რეფორმა არის მორგებული დამსაქმებლების ინტერესებზე მთლიანად და იგივე დამსაქმებლები როცა ამბობენ რომ მაგალითად თურმე მათ ეშინიათ აი რაღაცა ძველი კორუფციული გამოცდილებები არსებობს ესეთი ინსპექციების და მათი უფლებამოსილების გადამატების ბუნებრივია შეიძლება არსებობდეს, თუმცა ეს შეიძლება გადაიძლიოს იმით რომ სახელმწიფომ უნდა დაარწმუნოს ისინი უნდა ჩართოს პროცესში, რათა მათ საკუთარი მონაწილეობით მიიღონ მათ მონაწილეობა კარგი მექანიზმის შექმნაში, რომელიც მაქსიმალურად დაასხოვს უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების თუ გადამეტების შემთხვევებს. მე მინდა სწრაფად რომ ყოველას მივეცეს ესეთი შიში შეიძლება კონდეს დამსაქმებელს, თუმცა ამ ლოგიკით დამსაქმებელს შეიძლება თქვას რომ მაგალითად მე არ მინდა საგადასაღადო კონტროლი საერთოდ შემოვიდეს ჩემს საწარმოში. არ მინდა ჩემზე გავრცელდეს სხვადასხვა ტიპის რეგულაციები. თქვას რომ არ მინდა სწავლა საერთოდ. ხო, მან თქვას უარი იმაზე, რაც პრინციპში უკვე არსებობს და არავის სადაოდ ამას არ ხდის. ესეთი ჭეშმარიტებაა ისიც რომ შოვის ინსპექცია უნდა შეიქმნას. საქართველოს არის საგამონაკლისო ქვეყანა, სადაც ეს ინსპექცია არ არსებობს და მე როცა ველაპარაკები სხვადასხვა ექსპერტებს საერთაშორისო მათ ვერც კი წარმოუდგენიათ რომ ამ ქვეყანაში ესეთი ინსტიტუტი არ არის. ამიტომ აი ასეთი გამოწვევების პირობებში სახელმწიფოს პოზიცია რომ ჩვენ უნდა ავუმაღლოთ ცნობიერება დამსაქმებლებს არის ძალიან მიამიტური დამოკიდებულება, მაგრამ მე მგონია რომ ეს არის პრინციპში გააზრებული სახელმწიფოს მხრიდან და მათ დათმეს ეს პოზიციები დამსაქმებლებთან და ისინი გაახდნენ კიდევ ერთი წლის მანძილზე არაუბედური შემთხვევების ჩემი აზრით არამედ მკვლელობის მონაწილეები, რადგან უბედური შემთხვევა არის მაშინ როცა ყველა გონივრული მექანიზმი გამოიყენა საწარმომ თუ სახელმწიფო ის რომ დაეცხვია, მაგრამ მაინც მოხდა. რა თქმა უნდა ეს არის უბედური შემთხვევა, მაგრამ ჩვენ როცა ვიცით რომ არსებობს სამუშაო ადგილები, სადაც ადამიანები ბუნებრივად დაიღუპებიან და დასახიჩრდებიან, ან შეექმნება ძალიან ძიმე ჯანმრთელობის პრობლემები, რა თქმა უნდა ძალიან ისეთი გულუბრყვილოა ჩვენ გამოსავისაუბროთ იმაზე რომ ეს იყო უბედური შემთხვევა.